Şey para mekanikse gelmesi ya. Zaten sen uygarım. Golü gayet anada bir şey golü yapmışlar. Böyle de uzun değil. Faktori რაც არის ახლა ტაბლოზე კარგი პასი დაგმაგა მესამე გოლიდან და მოახერხეს ამ ფრანც მოთამაშეებმა კალანდარიშვილის გადაცემის შემდეგ გოლის უხეში თამაში, ნემსაძის ხეში გამო, უხეშად თამაში გამოვიდა აქ ნემსაძეს. კაგაიამა კარგად იმოქმედა. აბლაგზე კაგაიამა ეხმარება. ჩაერთო სამურაის მარცხენა ნახევარმცველი. უხეშედევაში კაგაიამა შემოწევა ცენტრისკენ და დომინანტ ზე. კარგი პასია კაგაიამა. ჩაწოდება საჯარიმოში დარტყმა და Yeah.
გამოხდა და არ დაატრიალა ეს შეხვედრა სამყაროს. გამიცხადა. ბოლო დროს, საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში, მხოლოდ ანდრეი დემჩენკო იყო ასეთი, ახლა კი ძალიან ბევრი ლე მოახერხა. თქვენ უკვე საკუთარი ცდილობების შექმნას. გაგაიამამ წამოიღო ბუთი, აუარა გვერდი ხვალაძე ზაგძელებს, შეტევა საჯარიმოს მიუახლოვდა ზეცად ტექნიკური თამაშია. Продолжение следует...